Leyla Mesxi Saçok Burtu Akademiya Saertashoriso Turnir Stenpro Global Juniors Maspinzlubs. Justin Henin'is, Rafa Nadal'is, Novak Djokovic'isa da Boris Becker'is Akademiyebis şemdek turnirma Sakartveloshi Leyla Mesxis Akademiyashi gadmoinatsla. Detalebit Georgi Lashauri guvertteba pirdapir etershi. Stenpro Global Junior, Tbilisi's Meris, da Sakartvelos Chogburtis Federatsiis organizebit, Leyla Mesxis Akademiyashi ukve meotkhet tardeba, Tslevandel ghonisdziebaze 20 kveqnis 300-se meti sportsmeni ikneba tsarmodgenili, Gogona da Vazhi Chogburtelebi ertmanets sheejibrebian or asakobriv kategoriashi 10-dan 16 tslamde da titoul motamashes mouzevs 4-4 shekhvedris gamartva, akhlakhans dasrulda gakhsniti tseremonia ghonisdziebis, sadats turniris organizatorma da damphuznebelma ghonisdziebis monatsileebs mimartas sitqit auxs თამაშის წესები რის შემდეგაც მონაწილე ჩოგბურთელებმა უკვე პუბლიკას საკუთარი ქვეყნის დროშები წარუდგინეს. ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ საქართველოში მეოთხედ ჩამოვედით. ეს წელი განსაკუთრებულია. აღსანიშნავია, რომ წელს საერთაშორისო ტურნირზე მსოფლიოს 20 ქვეყნის წარმომადგენელი ყავს. ჩვენ გვაქვს პატივი, რომ უმასპინძლოთ ესეთ ღონისძიებას ქალაქის მერიასთან ერთად. რა თქმა უნდა, ყოველწლიურად უფრო მეტი და მეტი სპორტსმენი იღებს მონაწილეობას და წელს ყავს 300 სპორტსმენი 20 ქვეყნის წარმომადგენელი. Da ჩვენი მიზანი არის ჩოგბურთის პოპულარიზაცია. სპორტსმენი თამაშობს მთელი კვირის განმავლობაში, წაგების და მოგების ნებისმიერ შემთხვევაში. Და ზუსტად ეგ არის, რომ აი ამ პერიოდში სპორტსმენი ხდება სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი და იძენს, ესე ვთქვათ, დიდ ესე ვთქვათ, სიძლიერეს. ერთი წელი ვარჯიშობდი და ეხლა რავი გამოვდივარ, რომ მოვიგო და და ყველაფერს ვიზამ. ადვილი არ იქნება გამარჯვება, მაგრამ ყველაფერს შევეცდები, რომ მოვიგო. Tenpro Global Junior, Leyla Mesxis Akademiyashi, 10 დღის მანძილზე გაგრძელდება პრესტიჟული ტურნირის პირველი შეხვედრები ხვალ დილიდან გამართება და 1 სექტემბერს გრანდიოზული ფინალით და დაჯილდოვებით დასრულდება. მადლობა პირდაპირ ეთერში გიორგი ლაშაური საუბრობდა.